ჩემო თვალნათელო, ჩემო სანატრელო, წელს უნდა გშველო და ჩემო საქართველო. ვითომ ილია და ფსევდო ცურტაველი უნდა წასულიყო ჩინური რუსთაველი. მაგრამ უცაბედად ერთობა დარღვეულა, ფასილიტატორი ვეღარ ჩარეულა, ოპოზიცია თითქმის დანგრეულა, გირჩი გაყოფილა, ალეკო არეულა. თურმე პარლამენტში წყოლიათ ვასლები, ყველა მათგანია ბიძინას ასლები. ჩუმად შეგვაპარეს ჩემო ფრთანათელო, თურმე კობახიძის ყოფილა საქართველო. 10 მილიარდის სესხი აღებულა, პარლამენტარების პირი დაღებულა, ხალხზე ერთი თეთრიც აღარ გაცემულა, გელათი წვიმის გამო ლამის დანგრეულა. რა აღარ გაიარე მუდამ სადარდელო, ეს ნამეტანია ჩემო საქართველო. ყველა დაპირება ჰაერში დარჩენილა და ხალხის გულებში პროტესტი გაჩენილა. იმედს რომ დაეცვა ამ ქვეყნის პატრონი, ცაში ააფრინეს 8 დრონი, 8 დრონი. მიშასაც მოსწყენია ონლაინ გამოსვლა, მანქანით უცდია აქამდე ჩამოსვლა, მაგრამ უცაბედად ძრავი არეულა, ბორბალი უგოღმა დატრიალებულა. სხვა მხარეს მიდიხარ ყოფილო ფრთანათელო, ოდნავ მარჯვნივ არის შენი საქართველო. ქვეყანას პატრონი არ ყავსო გაუგიათ, ბოლომდე გაუძარცვავთ, სიმდიდრე წაუღიათ, დაჭრილი საქართველო ქუჩაში დაუგდიათ, ყორნებსაც შეეცოდათ, პირი არ დაუდიათ. სულ რომ ცუდი მესმის შენზე თვანათელო, რაღაც მინდა გკითხო ჩემო სანატელო. მომავალს არ დავეძებ, უბრალოდ ოდესმე კარგად თუ ყოფილხარ ჩემო საქართველო.